მსხვერპლი დასრულდა ავტოსარგზაო შემთხვევა ზუგდიდი ჯვარის მაგისტრალზე. გადამეტებული სისწრაფით მოძრავი ოპელის ტიპის მსუბუქი ავტომანქანა ზილის მარკის სატვირთო ავტომობილს უკნიდან შეეჯახა და გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა, რის შემდეგაც მსუბუქ ავტომობილს ცეცხლი გაუჩნდა. ავტომობილის მძღოლი აფხაზეთის ომის ვეტერანი გოჩა უბილავა საავადმყოფოში მიყვანამდე გარდაიცვალა. მგზავრის მდგომარეობა კი დამაკმაყოფილებელია. ზილის მარკის ავტომობილის მძღოლს დაზიანებები არ აღენიშნება. მომხდართან დაკავშირებით საქმეს ზუგდიდის პოლიციის სამმართველო იძიებს. სოფელ ზედაეწერის ტერიტორიაზე მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა. ამის შედეგად ამ მანქანას, ოპელის მარკის მანქანას გაუჩნდა ცეცხლი და სანამ ჩვენ მოვედით, მანქანა მთლიანად დამწვარი იყო. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად შემოყვანილი იქნა უკვე მიცვალებული, პაციენტს ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ მოყვანისთანავე ის უკვე გარდაცვლილი იყო. მიმღებში მოთავსდა, პოლიცია იქნა გამოძახებული. ეხლა რამდენადაც ვიცი, ნათესავებიც მობრძანენ და აწი ალბათ გადაასვენებენ პროზექტორ.